საღამომშვიდობისა. უცნაური პანდუსები გორში ქალაქის ხელისუფლება ახალ სკანდალში ეხება. წმინდა წყლისა და ვერხვების დასახლებების დამაკავშირებელ გზის ტროტუარებზე მოწყობილ ეგრეთ წოდებულ პანდუსებს ადგილობრივი მოსახლეობა აპროტესტებს. საკითხს მწვავე შეფასებები მას შემდეგ მოყვა, რაც ეგრეთ წოდებული პანდუსების სამსახველი ფოტოები სოციალურ ქსელში განათავსეს. შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები ფაქტს დაცინვა და დისკრიმინაციად აფასებენ. დღესვე გააქტიურდა თემა: თუ რატომ ვერ შეძლო გორის მერიამ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისთვის ქალაქის ადაპტირება. კითხვებს დღეს მერის ჩინოვნიკებმა არ უპასუხეს. განმარტებების გაკეთება კი უწყების პრესამსახურს მოუწია. ამ ფოტოებმა სოციალური ქსელის მომხმარებელი შოკში ჩააგდო. გორელები აღშფოთებას ვერც ვირტუალურად და ვერც რეალურ სივრცეში ვეღარ მალავენ. ფოტოები წმინდა წყლისა და ვერხობის დასახლების დამაკავშირებელი გზის ტროტუარებზე დამონტაჟებულ ეგრეთ წოდებულ პანდუსებს ასახავს, რომელიც ჯერ კიდევ 2013 წელს გააკეთეს. ნორმალურად უნდა გაკეთდეს, მაგრამ პატრონი საერთოდ არაფერს არ აღავს. უსარგებლოთ არ არის, იძულებულები არიან ისარგებლონ, რა გააკეთონ მეტი ხალხი. განსაკუთრებით გორში არაფერი არ არის უნდა შეზღუდულებისთვის გაკეთებული. აუცილებელია გაკეთდეს. იმიტომ უჭირთ იმათ გადაადგილება და ახლა როგორია სხვას დაავალდებულო ვიღაცა გამლეს, ამიყვანე და გადამიყვანე, ხო? თვითონაც უხერხულებაში ვარდებიან და ის ვინც ვერ მოახერხებს იმის აყვანას. ამიტომ აუცილებელია ყველანაირად შეუწყოთ ხელი. დაცინვა და დისკრიმინაცია. ასე შეფასდა საკითხი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების მხრიდან. ისინი ქალაქის ხელისუფლებას უყურადღებობაში და არსებული პრობლემების მიმართ გულგრილ დამოკიდებულებაში ადანაშაულებენ. მათი ნაწილი თვლის, რომ სპეციალური საჭიროების მქონე პირებისთვის ბოლო დროს გარემო უკეთესობისკენ არ შეცვლა. ნაწილი კი გარემოს ადაპტირების კუთხით დადებით დინამიკას ხედავს. განსაკუთრებით ბოლო 4 წლის განმავლობაში ქალაქში ძალიან ბევრი რამე გაკეთდა. ბევრი ადგილი არის ადაპტირებული, მაგრამ არ არის სტანდარტები დაცული. კი, არ ადაპტირებული შესახედავად თვალმარჩხედოს არის ადაპტირებული, მაგრამ გამოუსადეგარია, ასე ვთქვათ რა. დახმარების გარეშე ვერცერთ პანდუსზე ვერ ახვალ. არის ესეთი შემთხვევები, როდესაც გზაზე მიწევს სიარული, არის ესეთი შემთხვევები, როდესაც ტროტუარზე გადავადგილდები, მაგრამ მანქანა მოხვდება და ამის გამო დისკომფორტი მეკითხება და ძალიან ცუდი სიტუაციაა რა. ერთ-ერთ სკოლას, არ დავასახელებ სკოლას, შესასვლელი, აი ეზოში შემოსასვლელი არის ძალიან არაადაპტირებული და მიხდება იქ ხალხის ჩარევა, რომ მომეხმარეს და ამაწევინეთ, რომ გადალახოთ ის ბარიერი. კარგი იქნება თუ ამ ყველაფერს მიაქცევენ ყურადღებას. ეთნით მოსარგებლე პირებისთვის გორში პრობლემას წარმოადგენს საზოგადოებრივი ტრანსპორტი. იმის გამო, რომ სამარშრუტო ტაქსები ადაპტირებული არ არის სპეციალური საჭიროების მქონე პირები ტრანსპორტით ვერ სარგებლობენ. რაც შეეხება ქუჩებში მათთვის განკუთვნილ პარკირების ადგილებს, ხშირად კვლავ დაკავებული ხდებათ. ქალაქის მასშტაბით 25 ადგილია უკვე ესე მოწესრიგებული. რამოდენიმე ადგილზე არის ისეთი ადგილი, სადაც ჯერჯერობით არ არის პანდუსი მოწყობილი, მაგრამ უახლოეს მომავალში მანდაც მოხერხდა გაკეთება პანდუსები. ხვაპირები ამ ადგილზე დადგენენ ჯარიმდებიან ჩვეულებრივად, როგორც ჩვენი სამსახურის მხრიდან, აგრეთვე პატრულის მხრიდან ხდება მათი დაჯარიმება. რატომ ვერ შეძლო გორის მერიამ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისთვის ქალაქის ადაპტირება? ამ კითხვას დღეს მერიის ჩინოვნიკებმა არ უპასუხეს. მათ ნაცვლად განმარტებები უწყების საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელმა გააკეთა. ქალაქის მუნიციპალიტეტმა რა ინფრასტრუქტურული პროექტების განახორციელა, ყველა პროექტის განხორციელებისას გაითვალისწინა შემოკითხვის ინტერესები და შეძლების დაგვარად მოაწყო მათთვის ადაპტირებული გარემო. გორში ადაპტირებული არც მაღაზიების და კაფეების ნაწილი არ არის. შესაბამისად, იქ შესვლა ეტლით მოსიარულისთვის ისევ სირთულედ რჩება. შენობების უმეტესობის პრობლემა კიბეებია, სადაც პანდუსები არ არის. სპეციალური საჭიროების მქონე პირებისთვის გართულებულია ქუჩის გადაკვეთა და გზის მეორე მხარეს მოხვედრაც.